რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არა მხოლოდ 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდებს აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად აკრძალული ხილი გამომშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ბატონო ზურაბ. მე გახლავართ დაფნა ძვირფას რადიო მსმენელებო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საღამოა სამშაბათის და როგორც ყოველთვის ამ დროს სრულდება ხოლმე ჩვენი საინფორმაციო გამოშვება, სარეკლამო ბლოკი და ესე შემოვდივარ ხოლმე ომახიანად, ძირითადად ომახიანად, მაინც შემოვდივარ პირდაპირ ეთერში იმისთვის, რომ გამცნოთ შესანიშნავი ამბავი. მომდევნო საათნახევრის განმავლობაში გაქვთ შესაძლებლობა უსმინოთ გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი. გადაცემა როგორც უკვე გაიგეთ არის სექსზე, თუმცა არა მხოლოდ. რახან სექსი არის, მე რა თქმა უნდა საკუთარ თავზე ამხელა პასუხისმგებლობას ვერ ავიღებდი და თქვენ სექსზე ვერ დაგიწყებდით საუბარს, ამიტომაც სიამოვნები წარმოგიდგენთ ჩემს თანაწამყვანს ბატონ ზურაბ მარშანიას, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგის საზოგადოების პრეზიდენტს, ექიმ სექსოლოგს, პროფესორს. ბატონ ზურაბ, თქვენი მიკროფონით ჩართულია, შეგიძლიათ მიესალმოთ რადიო მსმენელებს. მოგესალმებით ზურაბ, რადიო მსმენელებო, დაფნა მოგესალმებით თქვენ უკვე სკოლისა. მიხარია რომ ესე ბეთერში ვართ, მიხარია რომ ვეცდები კიდე რომ გაგახაროთ ცოტა უფრო მეტად ვიდრე ადრე. ჩვენ უნდა გავაფრთხილოთ ჩვენ რადიო მსმენელები, რომ დღეს არ იქნება ჩვეულებრივი გადაცემა. მომწიფდით იმისთვის, ვიარეთ 4 წელი ამ საკითხს ვუარეთ, შევამზადოთ ჩვენი აუდიტორია, კარგად ვესაუბრეთ, ნუ რაზე აღარ ვესაუბრეთ, თითქმის ყველაფერზე და დღეს უკვე უნდა გადავიდეთ სექსის საიდუმლოებებზე. მე მგონი ყველაზე საინტერესო ეტაპი იწყება ახლა ჩვენი გადაცემის დაახლოებით, ალბათ ზაფხულის ბოლომდე გასტანს ეს გადაცემათა ციკლი, არა ბატონო ზურაბ? იმედია რომ მოახერხებთ ჩვენ. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად საინტერესო იქნება. ჩვენ ყოაქ ინტერაქტივი მუდმივად ვღებულობთ Facebook-ის და SMS-ების საშუალებით აზრებს ჩვენი კითხველები, ნუ კითხველები Facebook-ის კითხველები რა თქმა უნდა. და რადიო გადაცემის მსმენელები და ჩვენი მედი გვაქვს, რომ გავამართლებთ იმედებს, იმიტომ რომ რა არის იცით, ადამიანი ყოველთვის სწავლობს, რითი გამოირჩევა საერთოდ ადამიანი, ადამიანი გონიერი, ანუ homo sapiens. გამოირჩევა იმითი, რომ ადამიანი ყოველთვის სწავლობს, ხანდახან თავის შეცდომებზე, ხანდახან სხვის შეცდომებზე. გარდა მაგისა ითვისებს ყველაფერს, რასაც გამოყენებისთვის ვარგისია მისი საქმიანობისათვის და ამით ხდება მისი ზრდა. შემოქმედებაში ამას შემოქმედებით ზრდას უძახიან. მე იმედი მაქვს, რომ ამ ეტაპზე ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხებთ, რომ შემოქმედებითად გავიზარდოთ და ცოტა შევცვალოთ ვექტორი ჩვენი გადაცემისა. ამ გადაცემის ვექტორის ცვლილება განპირობებულია იცით რითი. იმით კი არა, რომ თემატიკა იქნება სულ სხვა და ესე იგი სქესობრივი ცხოვრების მაგევრად სხვა რაღაცებზე ვილაპარაკებ. არა, რადიკალურად არ ვცდილოთ არაფერს. არა, ეს ჩვენი გადაცემაა, რომელიც ეძღვნება ზუსტად იმას, რაზედაც უნდა ვილაპარაკოთ, რომ მოახერხოთ ჩვენი მოსახლეობის სქესობრივი განათლების დონის ამაღლება. მაგრამ ამასთან ერთად, არა, ჩვენ შევეცდებით ეს გავაკეთოთ შედარებით უფრო მიმზიდველი ფორმით, გასაგები ფორმით, უფრო ფორმით, რომელიც იქნება რაღაცნაირად აი სეგი გემრიელი ფორმით, რა, გემრიელი. ესე გადავედი კულინარიის სფეროში და რატომღაც ანალოგია მინდა გავაკეთო კულინარულ, აი ციგნებთან, კულინარულ გადაცემასთან. აი ალბათ არავინ არ შემედავება, რომ ყველაზე დიდი რეიტინგი საერთოდ აი მსოფლიოში და ყველაზე დიდი ტირაჟი, რაც ეხება ციგნებს და ყველაზე დიდი რეიტინგი, რაც ეხება გადაცემებს, ეს არის გადაცემები კულინარიული რეცეპტების შესახებ. სოფლიო მასშტაბით კი. საქართველოსაც ესეა, სხვადასხვა ჯერ ერთი ვნახოთ, აი რამდენი ტელეარხია საქართველოში და თითეულში რამოდენი ესეთი გადაცემაა და ყველა სარგებლოს წარმატებით და ნუ არის აბსოლუტური ჩემპიონები სოფლიოში, ახლა აჩვენებენ ხო? აჰა. ასე თუ
ვთქვათ, უცხოულ არხებზე ისეთ გადაცემებს, რომ ნუ ვერ მოწყიტავს თვალს, არა თუ დიასახლისი, მეც სიამონებით უყურებ ხოლმე. ქემი ოლივერი არის ჩემი საყვარელი მზარეული. კი ბატონო, კი ბატონო, ჩემი მეუღლისაც ძალიან საინტერესო პიროვნება. განსაკუთრებით მიყვარს კერძები 9:00 PM. კი ბატონო, კი. და ესე იგი რა არის, იცით, აქ მოჩანს აი ზუსტად ადამიანის შემოქმედებითი ხასიათი, კრეატიულობას უძახიან რა, აბსოლუტურად ყველა სფეროში. და უკვე ხელოვნებამდე არის ამაღლებული კულინარია. და კულინარია ესეთი რაღაცაა, რომ ადამიანს ჭირდება წარამარა, ხო, ადამიანს სულ ჭირდება ჩამოვარო თავისი ორგანიზმი გამოყვებოს და ხო. სექსიც ასეა, ბატონო ზურა? აბსოლუტურად. წარამარა ჭირდება ადამიანს? Ну, როგორ არის, იცით, ხო, წარამარა როგორ, ხო, არის ბევრი მჭამელი და არის ცოტა მჭამელიც რა. არის არის შედარებით, მე სხვადასხვა დიდი ხანი ვიმუშავე ლიტვაში, ძალიან დიდი ხანი ბალტიის ამ ქვეყანაში. ხო, და იქეთი მეგობარი მყავდა, რომელსაც ჰქონდა ბიზნესი და ეს ბიზნესი დაკავშირებული იყო მომსახურების სფეროსთან, კულინარიასთან რა. რესტორანი ჰქონდა მარტივად თქვა? არა, რესტორანი კი არ ჰქონდა, მას ჰქონდა ესეთი რაღაცნაირი სერვისი, რომელიც დაკავშირებული იყო სუფრის გაწყობასთან რა. კეთერინგთან. დიახ. სხვათ შორის იქ ეს დეფიციტი, ხა ჩვენთან ახლა აქ ტიპი აქ მოჭრილი ქართველი კაცი, ასე ვთქვათ, სუფრის აკადემიკოსია ვეთქვიან რა, კულინარიც და არა კულინარიც და ყველა. მაგრამ იქ ეს მოთხოვნადი დეფიციტური, ასე ვთქვათ, საქმე იყო და მშვენივრად მუშაობდა ეს კაცი, მაგრამ ამას ჰქონდა რაღაცნაირი, ესე იგი ანალიტიკოსი იყო ეს პიროვნება რა. და აანალიზებდა თითოეულ ადამიანს, დაგეცებდა დასკვნებს და ერთხელ, ნუ ასე სუფრის და მიხედვით, იმის მიხედვით, რასაც უკვეთავდნენ. კი. და როგორ ჭამდნენ. ვა. მისი კლიენტები. აჰა. ხო, და სხვადასხვა ადგილას, ხან საუნაში, უყვართ საუნაში მაგალითად პორმალის გაშლა, ხან ღიაცის ქვეშ, ხან სადღაც, ნუ დაან ისე რა. და ერთხელ ლაპარაკობს რა, აი ლაპარაკობს ძალიან მარტივ რაღაცეებს, მაგრამ იმდენად სწორ რაღაცეებს რა, რომ აი პირდაპირ იცით რა, რა ხდებაო, იციო? უვაპირდებიო და ვინც გამხდარიაო, ძალიან ცოტა სიღებს საჭმელს, ცოტა შავსო და ვინც უკალიაო, ბევრს ჭამსო რა. აი ხო მარტივ ესე რაღაცა არის, ასე რომ ყოველთვის არის ცოტა და მე რო პირიქით ვაკეთებ და დაკვირვებებს უსაპირისპირო მაგ მეც ვაკეთებ დაკვირვებებს ბატონო ზურა. რა უნდა მეტია ხა, ის პროფესიონალია. ხო, არ ვიცი, რაოდენობრივად შეიძლება, მაგრამ მე ვინც გაჩხინკორებული მინახავს, ის ჭამს იმდენ ქვაბებით და ბევრი მინახია, ბევრი მინახია და ეს ხო მეტაბოლიზმზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, მეტაბოლიზმზეა, მაგრამ საბოლოო ჯამში ახლა მაინც ხო ადამიანი ხო არის, ნუ საერთო საშუალო სტატისტიკური ადამიანი, რომელსაც რაღაც საშუალო მეტაბოლიზმი აქვს, ხო? აი ესეთი უძლიერესი მეტაბოლიზმის ადამიანებისაც შეუძლია ერთი ხარი შეჭამოს და გრამს არ მოიმატებს მეორე. ეხა მეტაფორულად გადავითეთ სექსზე. და შენ კიდე ახლა რო ეს ერთი პონჩიკი რო შევჭამოთ, მეორე დღეს 5 კილოს ვიმატებ, ხო, ესე არის? ვიკლავს თავს ამ დიეტით ორივე. ხოლო კი რაღაც წარმატებები გვაქვს, მე 5 კილო დავიგელი და მეტი. მე 8. ა, კილოცა. ხო და მაგრამ აბა მიდი ერთხელ მოხდი რაღაც ნორმალურ პორმალზე კი არა, ნორმალურ ჩაის ყავის მასზე, სადაც კაიტორს მოიტანენ. ერთი ნაჭერი წევტი და 2 კილო გარდა. არა, მე შეიძლება ცუდ რაღაცას ვამბობ, მაგრამ აღდგომებზე წავხდი მთლად ამდენი კულიჩების კვერცხი. აბა რა. პასკა კულიჩი კვერცხი, პასკა. და მე მომდის ესა, როცა ქალაგარეთ გავდივარ აგარაგზე. იქ მეზობლები ამოდიან, სტუმრები მოდიან. მე მაინც აგარაგზე ახლა ამ დიეტის იმენი საშუალება, ნუ არ არის რა. გარეთ ახლა რაღაცა ხან ხეხილსული, ხან იმასული რაღაცა და როცა მოგშივდება მაშინ ჩამ რა, სულ არ გახსოვს ახლა ეს საათები და რაღაცა. სექსზე გადავიდეთ, სექსზე. გამხდარს უფრო სექსი ვიდრე მსუქანს, აქეთ მიხავთ? არა, არა. არის კატეგორია ადამიანებისთვის, ადამიანებისა, რომელთაც აქვს სექსი ინტენსიური. ხო, პირველს ყოვლისა ეს არის ასაკობრივი ჯგუფები. აჰა. ნუ ბავშვები და მოზარდები, ნუ მათ სექსი პრაქტიკულად არ აქვთ, ხო? მოზარდებს. ბავშვებს არა. ბავშვებს არა, აკვა მოზარდებს, ნუ ზოგიერთ ძალიან ადრესებს უნდათ, აი დღეს ყავდა რამდენიმე პაციენტი. ერთ-ერთი კითხვა, რომელიც აუცილებლად უნდა დაუსვა პაციენტს იმისათვის, რომ დაადგინო მისი სქესობრივი კონსტიტუციაც და ბევრი საინტერესო ნიუანსები იმ დარღვევისა, რაც აქვს.
დიაგნოსტიკის თვალსაზრისით. ნაკითხულს პირველი სქესობრივი აქტი რა ასახში ქონდა მამაკაცს განსაკუთრებით. აი მაგას რამდენიმე მოვიდა 13, 12, 14 ძალიან ადრე. მოზარდების ასახში. ესე იგი მათთვის შედარებით ესე იგი ნაკლებია ეს ინტენსივობა. მოხუცებისთვის, ნუ რა თქმა უნდა უკვე მორჩა ყველაფერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს თემატიკა არ აინტერესებს რა. არ გინახეთ ადამიანები, რომელიც ძალიან ცოტას ჭამენ. როგორ არა? მაგრამ უდიდეს სიამონებას ნახულობენ, როდესაც აი უმასპინძლდებიან ვიღაცას. კი, ასეთებიც მინახავს. რამდენი წგინდა? მე ჩემი ახლობლებს. ბევრი არა, ვერ მოვიტყუებ, არა, ბევრი. ხი, აი ჩემ ახლობლებში წופილა ესეთი იყო ერთი ადამიანი, ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანიაც გარდაცვლილი. ხო და ნუ არის რა ეგრე რა. ესე იგი, ინტერესი მაინც არის და ამიტომაც აი რაღაცნაირად აი ეს ახალი ციკლი რომელიც ჩვენ უნდა დავიწყოთ, მე მიმაჩნია რომ ჩვენ კარგი იქნება თუ ამას თითოეული მსმენელის გემოვნებისა და მოთხოვნილების გათვალისწინებით გავაკეთ. ბატონო, მოდით პირდაპირ უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს, რა ერქმევა ამ ციკლს? ამ ციკლს ერქმევა ნეტარების სამზარეულო და მისი საიდუმლოებები. ხო, რომ იცოდნენ რომ დღეს ვიწყებთ. მე რა დავასათაურებთ? კულინარული ციგნი სექსისთვის რა, ესე იგი აქ ადამიანს ეწოდინება ჩვენ მივაწვით ისეთ ინფორმაციას. როგორც აწვდის მაგალითად ეს ოლივერი, ხო, რომ აჩვენებს იმას, ხა ჩვენ რა თქმა უნდა ახლა ვერაფერს ვერ აჩვენებთ, ჩვენ რადიო გადაცემაა, ტელე გადაცემა ხო არა ვართ, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენი შემეცნებითი პოტენციალის საშუალებით, რა თქმა უნდა, თანამედროვე სამეცნიერო მიღწევების გათვალისწინებით და მათ დონეზე უმაღლესი მსოფლიო სტანდარტების დონეზე, მაგას პირობას ჩვენ ვაძლევთ და ყოველთვის ვიძლევთ. ესე იგი, ჩვენ მივცემთ აი ამ რეცეპტურას ბედნიერებისა სექსში, შეძლების და გვარად, რა თქმა უნდა. და აქ ძალიან ხშირად რთულია გავლება, მიჯნის გავლება. რა არის პირველ ხარისხოვანი, რა არის მეორე ხარისხოვანი. ხანდახან ესე იგი სულ რომ მეორე ხარისხოვანი გეჩვენება რაღაცა დეტალი, თუნდაც ტექნიკური, ხო? მაგალითად ტანსაცმელი. მაგალითად ტანსაცმელი. მაგალითად დეზოდორანტი. ან სხეულის ასე ვთქვათ ომბრე. სუნი რა რო იტყვიან, ეს სუნს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ლოგინი. აი საერთოდ არ აქცევს ადამიანი მაგას მნიშვნელობას, აი. სათხდება სქესობრივი აქტი, უფრო შეათ ლოგინში, ხო? ეს ლოგინი რა არის, როგორია რა, რას წარმოადგენს? ეს ის დეტალია, რომელსაც ხანდახან აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. სქესობრივი ცხოვრების ჰარმონიისთვის, ჰარმონიული სექსისათვის. ჩვენ ამაზე განვაგრძობთ საუბარს მოკლე პაუზის შემდეგ, მანამდე კი გეტყვით, რომ მთელი გადაცემის განმავლობაში შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი შეკითხვები ბატონ ზურაბ მარშანიასთან ნომერზე 91778. ეს გახლავთ SMS ნომერი. ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან გამოაგზავნოთ თქვენი შეკითხვა, თუნდაც მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით, თუ არა ამას არ აქვს მნიშვნელობა. ის რაც თქვენ გაწუხებთ, მე ყოველთვის ხას უსვამ იმას, რომ თქვენი შეკითხვა არ უნდა ემთხოვდეს მაინდამაინც ჩვენი გადაცემის თემას. თქვენ რაც გაწუხებთ, იმაზე უნდა ისაუბროთ. ჩვენ ნებისმიერ თქვენ შეკითხვას პასუხს გავცემთ გადაცემის მეორე ნახევარში. გადაცემა დაყოფილია ორ ნაწილად. პირველ ნახევარში ჩვენ ვსაუბრობთ იმ თემაზე, რომელიც შევარჩიეთ. მეორე ნახევარში კი ბატონი ზურაბი პასუხობს თქვენ შეკითხვებს. ეს ხდება ასე. ნომერზე 91778 აგზავნეთ თქვენ შეკითხვას ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან, როგორც გითხარით. საფასურს, ну, ამაზე საუბარიც უკვე სასაცილოა, იმიტომ რომ არ ღირს ძვირი და შეგიძლიათ 2, 3, 4 რამდენიც გაგიხარდებათ იმდენი მესიჯი გამოაგზავნოთ. მხოლოდ იმდენი ჩამოგეჭრებათ ანგარიშიდან, რა ნენ სწორედ თქვენმა მობილურმა ოპერატორმა დააწესა ჩვეულებრივი SMS-ის გაგზავნისთვის. რაც შეეხება გადაცემებს, რომლებიც აქამდე გასულა ეთერში. ნებისმიერი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ YouTube-ის არხზე, თუ გაქვთ ქართული კლავიატურა, აკრებთ აკრძალული ხილი რადიო იმედი და ნახავთ ყველა გადაცემას, რომელიც დღემდე გასულა პირდაპირ ეთერში.
ჩვენთან შეგიძლიათ მეგობრობაც. ეს ხდება Facebook-ის მეშვეობით, დაგვიმეგობრდით და წინასწარ გეცოდინებათ ხოლმე რა თემაზე იქნება სამშაბათ საუბარი. კიდევ ერთი პლუსი აქვს ჩვენთან მეგობრობას Facebook-ის საშუალებით, თქვენ შეგიძლიათ გამოგზავნოთ პირად ფოსტაზე, შეგიძლიათ გამოგზავნოთ შეკითხვა, რომელიც გადაცემაში რიგითობით პირველი, მეორე ან მესამე იქნება. ამიტომაც სიჩქარეთ მთელი კვირის განმავლობაში შეგიძლიათ რომ აგზავნოთ SMS-ები. თუ რა თქმა უნდა მოთმინება გეყოფოთ და ორშაბათს გამოგზავნილი ან პარასკევს გამოგზავნილი SMS-ისთვის, უბრალოდ პასუხისთვის ლოდინი არ არის თქვენთვის პრობლემა. ბატონ ზურაბი გიპასუხებთ პირდაპირ ეთერში. ადრე ბატონ ზურაბი პასუხობდა ხოლმე წერილობით, დაკავებულობის გამო უკვე ამის საშუალება აღარ არსებობს. ამიტომაც გამოაგზავნეთ SMS-ი, სამაგიეროდ თქვენ SMS რიგითობით ყოველთვის ხო თავში წავიკითხავ ხოლმე. პატარა პაუზა, შემდეგ განვაგრძობთ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. დაუბრუნდით ეთერში, იმედი ეს პაუზა არ იყო ხანგრძლივი და ისევ საუბრობთ სექსზე, თუმცა არა მხოლოდ, ხო, სამზარეულოზე ცოტა და გავავლეთ პარალელები. საქმე კი ის გახლავთ, თვითფასურად ამსვენებით. ბევრი ვილაპარაკე. ხო, საქმე კი ის გახლავთ, რომ დღეიდან ჩვენს ეთერში ახალი ციკლი იწყება, ნეტარების სამზარეულო და მისი საიდუმლოებანი ავტორი და წამყვანი ზურაბ მარშანია. ბატონო ზურაბ, კიდევ ერთხელ მე ჩემსაც ავტორზე არ შეგედა ები, მაგრამ წამყვანი თქვენ მზადდებით. არა, ნუ ახლა მე ეს თემები, რომელიც ჩემი არ არის, მე იმაზე თავს ვერ დავდებ. წამყვანი, ავტორი სხვა არის, წამყვანია. მე გეხმარებით მხოლოდ იმით, რომ აი მაგალითად ახლა ვაპირებ, რომ ისევ გამოვაცხადო და შევახსენო ჩვენს რადიო მსვენელებს SMS ნომერი 917778, ამ ნომერზე მთელი გადაცემის განმავლობაში შეგიძლიათ გამოგზავნოთ SMS-ები, შეკითხვები ბატონ ზურაბ მარშანიასთან, სექსოლოგთან. აბა, რომელ რადიოში არის კიდევ ასეთი გადაცემა, სადაც შეგიძლიათ ესე მხართაძოზე წამოწოლილმა გააგზავნოთ შეკითხვა და მიიღოთ პასუხი? მე მგონი არც ერთ რადიოს ეს ოფცია არ აქვს. ბატონო ზურაბ, დაუბრუნდეთ ჩვენს ციკლს გადაცემებისა. დაახლოებით მონახაზი რომ გავაკეთოთ, რაზე უნდა ვისაუბროთ? ნუ ახლა გასაგებია ისეთი სათაური აქვს უკვე ამ ყველაფერს, ნეტარების სამზარეულო და მისი საიდუმლოებანი. ალბათ წარმოიდგენს ადამიანი, რომ აქ რეცეპტებს გასცემთ თქვენ, მზამზა რეცეპტებს, როგორ ასიამოვნოთ მაგალითად ქალმა მამაკაც, მამაკაცმა ქალს. მაგრამ მზა რეცეპტები ხომ არ არსებობს? ყველაფერი ხო ძალიან ინდივიდუალური. მაგრამ რა არის იცით, ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩვენ რასაც ვუჩევთ და რა რჩევებსაც მივცემთ, ეს უკვე დიდი ხანია ცნობილია. უბრალოდ ჩვენ რაღაცა სისტემატიზაციას გავაკეთებთ პირად გამოცდილებაზე. მე არ ვლაპარაკო ფექიმის პირად გამოცდილებაზე რა. აი ზუსტად ამაზე ძალიან საჭირო არის, ძალიან ასე ვთქვათ, აი დეტალიზაცია ამ საკითხისა, რომ აი ერთ-ერთი მინუსი სქესობრივი განათლების სისტემისა, რომელიც შემოიფარგლება წმინდა მაგალითად კლინიკური პრობლემატიკით, ხო, ეს არის დაუშვათ აი ექიმის ახსნა განმარტება, ხო? ექიმი ახსნა განმარტებას ატარებს ასე ვთქვათ კლინიკური სექსოლოგიის კუთხიდან, ხო? და მეტი არაფერი. Ну შეიძლება მასაც აქვს რაღაც პირადი გამოცდილება, მაგრამ ახლა ეს არ ნიშნავს მას გამოცდილება აქვს ისეთი მდიდარი, რომ მაგალითად აი ძალიან ბევრი რაღაცები იცის საკუთარი გამოცდილები და ერთად ის ეყნობა, რა თქმა უნდა, კლინიკურ მასალაში, რა თქმა უნდა, თვითონ. ბატონო, თქვენ იმდენ პაციენტს შეხოდრი ხართ? მე მგონი არ გჭირდებათ პირადი გამოცდილება ამ ხელა. პირადი გამოცდილება საჭიროა, მაგრამ შეუძლებელია ყველაფერი გამოცდილება ქონდეს ადამიანს. შეუძლებელია ესეთი რაღაცა ნამდვილად რა და ამიტომაც არის აუცილებელი ზუსტად აი სადღაც გარკვეულწილად ამ კლინიკური სექსოლოგიის ფარგლებიდან, ანუ აი ამ სამედიცინო მდგენელიდან ცოტა გამოსვლა. გამოსვლა. გეთახმებით. ცოტა გამოსვლა. გარკვეულწილად უფრო გასაგებ და პოპულარულ თემატიკაზე უფრო გასაგები და პოპულარული ემითაც. უფრო როგორ იცით, აი ყველაზე საერთოდ აი თანამედროვე პედაგოგიკაში აი ჩვენ ხო ლაპარაკობთ რომ სქესობრივი განათლება არის აბსოლუტური
პრიორიტეტია რა ჩვენი საქმიანობის. ხო შემეცნებითი გადაცემა, აბა სხვა რამეს ემსახურება. გადაცემა რომელიც მაგალითად არის რაღაც საკითხებზე, ისტორიის საკითხებზე, ან სხვა საკითხებზე, ხო? ის განათლებას ამაღლებს ადამიანის, დონეს ამაღლებს, რომელიც კონკრეტულ რაღაც მიზანს ემსახურება. ჩვენ შემთხვევაში ეს მიზანი არის ადამიანის ჰარმონიული ცხოვრების მიღწევა, ბედნიერების მიღწევა სექსში და ამ შემეცნებითი ამოცანის შესრულების დროს ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ის მეთოდიკა, რა მეთოდიკაც არის გამოყენებული, ხო? ამ შემთხვევაში არის ყველაზე ეფექტური ის მეთოდიკა, ეს პედაგოგიკაში კარგად არის დახვეწილი, უფრო პროფესიულად, კონკრეტულ, ასე ვთქვათ, აი ჩვენების სახით რა, ჩვენება კი არა, აი როდესაც აი დაუკონკრეტებ ადამიანს, აი ასე. სხვათაშორის მაგას გვეკითხებიან ხოლმე უფრო ხშირად. მათ აინტერესებს კონკრეტული დეტალები, ტექნიკური დეტალები, სქესობრივ ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომ მიიღოს კონკრეტული შედეგი. და აი ჩვენ ვეცდებით აი მუზით წავიდეთ რა. უკვე პირველი გადაცემა გვექნება, თემატიკას ჩვენ გავაცნობთ Facebook-ის მეშვეობით, თანდათანობით და იმედი გვაქვს რომ მივიღებთ დადებით რეზონანს და მთავარი ცით რა არის, რა თქმა უნდა მეთოდიკას დიდი მნიშვნელობა აქვს და ყველაფერი, მაგრამ მთავარი არის მიზანი რა. ადამიანი რაღაცას რო აკეთებს, ადამიანის აქტივობას უნდა ქონდეს კონკრეტული მიზანი. აი რა არის ჩვენი მიზანი, ხო? აი რეალურად არა, ჩვენი მიზანი არის სქესობრივი განათლების ამაღლება. და სქესობრივი განათლების ამაღლება თავისთავად რას იწვევს? სქესობრივი განათლების ამაღლება ქალისა და მამაკაცისა. ესე იგი გულისხმობს ურთიერთობების, სექსუალური ურთიერთობების გაუმჯობესებას და ბედნიერებისკენ მიმავალი გზის შემოკლებას, მე მგონი. სიმწიფეს როდის არის გაუმჯობესებული ურთიერთობები, სექსუალური ურთიერთობები, ანუ სექსი გაუმჯობესებული და ხარისხიანი არის მაშინ, როდესაც ადამიანი არის მომწიფებული. მომწიფებული, ანუ სიმწიფეს უწყობს ხელს განათლება. რატომ არის საოცრებელი ჯერ კიდე ძველი საბერძნეთიდან ანტიკური ხანიდან და საერთოდ საუკუნების დათასლებულების წინ აუცილებელი იყო რაღაცა განათლების ცენზი ქონოდა ადამიანს. ეს იქნებოდა მომზადება დაუშვათ სამხედრო ხასიათის, თუ რაღაც დაუშვათ ლიტერატურის ცოდნა, მაგალითად სიმღერა, მაგალითად ცეკვა და ასე იყო ძველ ათენში მაგალითად რა. და შესაბამისად ეს ადამიანის სიმწიფეს, ადამიანის სრულყოფილებას უახლოვებს რა, ესე იგი ადამიანი უფრო სრულყოფილი და უკეთესი ხდება ვიდრე არის. და საერთოდ რა არის ეცი, აი როდესაც ჩვენ ვამბობთ, ლაპარაკობთ სექსზე, სექსუალურ აღზნებაზე, ხო? სექსუალური აღზნების ორი მექანიზმია ცნობილია, ხო? რეფლექტორული და პიროვნული. რეფლექტორული ეს პიროვნებაზე არ არის დამოკიდებული, ინსტინქტების დონეზე ხორციელდება. მაგრამ პიროვნული ეს ყველა ადამიანისთვის არის ინდივიდუალური. და შესაბამისად ესე იგი როდესაც ადამიანს დარღვეული აქვს ეს, ხო? თუნდაც ეს პიროვნული რაღაცა თვისებები რა, ან ერთ-ერთი ამ მექანიზტაგანი აუცილებელია მისი გამოსწორება და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში მედიკამენტები შედეგებს ისეც არ იძლევა, როგორც იძლევა სწავლება. ანუ არის ახლა ესეთი პოპულარული ტერმინი, რომელიც უფრო იგებს ჩვენი მსმენელი, ტრენინგი. რეალურად ეს ფსიქოთერაპიის ნაირსახეობაა სხვათაშორის. ამას კიდე, ესე იგი, სექსუალურ თამაშებსაც უწოდებენ. თამაშებს სექსში. და ჩვენ ამ გადაცემების დროს ამ თამაშებზე გავაკეთებთ აქცენტირებას. სხვათაშორის აი ესეთი ტრენინგები, რომელიც აი დახვეწა და აი უმაღლეს დონეზე აიყვანეს ორმა დიდმა სექსოლოგმა, ამერიკელმა ცოლქმარმა, სხვათაშორის მასტერსმა და ჯონსონმა, ხო? მასტერსის და ჯონსონის მეთოდი, ეს სექს თერაპიის სახელი ცნობილი, უკვე დამკვიდრებული არის ყველა კლინიკური სექსოლოგის არსენალში. და ფართოდ იყენებენ მას სექსოლოგები. ჩვენთანაც, საზღვარგარეთაც. მე ვიყენებ. აი, ნუ პრაქტიკულად სექს თერაპიის ელემენტები არის აბსოლუტურად ყველა ქალისა და მამაკაცის
სექსუალური დისფუნქციის კურნულობის პროცესში. მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ თამაშებზე ლაპარაკობთ, არა, ეს ის თამაშებია, რომელსაც ექიმი არ ჭირდება. რომელიც თავად შეიძლება გააკეთოს ქალმა და მამაკაცმა. ამას ვასწავლოთ ხო? ჩვენ მომდევნო გადაცემებს. ამას დაეთმობა. რომ იცოდნენ ჩვენმა რადიო მსმენელებმა რაზე საუბარენ დღეს. ხო, დღეს უბრალოდ გვინდა რომ გავაგებინოთ რას ვაპირებთ. როგორ მოიქცენ და როგორ გახდეთ ბედნიერები რა და აი ახლა რა არის იცით აი ამ თამაშებს აი იდეალურ ვარიანტში ხო? ეს სექსუალური თამაშები აი როგორ შედეგს იძლევა იცით? აი ადამიანი რაღაცნაირად უფრო აღწევს სრულყოფილებას სექსში, უფრო აღწევს სიმწიფეს სექსში რა. რატომ არის რომ აი ხშირად ახალგაზრდა ადამიანს აქვს ძალიან ძლიერი პოტენცია მამაკაც. ძალიან ძლიერი. მას შეუძლია აი რამდენჯერმე დაუშაცქესობრივი აქტი ჩაატაროს რამდენიმე ჯერი, ხო ექსცესებს უძახიან მაგას ხშირად გვითხოვს. მაგრამ ეს აბსოლუტურად მიმზიდველი არ არის ქალისთვის, იმიტომ რომ ამას ის აკეთებს, ნუ აუცნობიერებლად რა. მომწიფებელია ეს ის ბავშვია. ბატონოზურაბ, ასაკოვანი ქალისთვის და უფრო კარგად მომწიფებული ქალისთვის ხომ საინტერესო ასეთი პარტნიორის ყოლა და უფრო სასიამოვნო. იმ პედაგოგიური თვალსა ესეთ. იმიტომ რომ ეს ქალი ასწავლის ამ ბის ყველაფერს. მაგრამ ქალი ხო იღებს ამეთ სიამოვნებას არა? მხოლოდ მასწავლებლის როლში გამოდის? როგორ არა? პედაგოგიური პროცესიდან იღებს სიამოვნებას რა. პედაგოგი არ იღებს სიამოვნებას 20 ზარდის. აი მაგალითად არ ვიცი. ჩვენს პედაგოგებს რა, აი მე გეტყვი რა, მე კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ ახლა. მე დღეს დამჭირდა ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, ლაბორატორიული ტესტების ჩატარება ჩემთვის, მე დამჭირდა. უნდა გამეგზავნა ჩემი კოლეგებისთვის საზღვარგარეთ, ნუ ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ლაბორატორიული ტესტები და ახლა ისინი ცოტა სხვანაირ დონეს ითხოვენ რა. იქ მიხუთ შაფათება არ მოსულა რა. ნუ რა ვქნათ ახლა, ნუ ასე რა. ამიტომ გარბის ჩვენი მოსახლეობა სამკურნალო საზღვარგარეთ რა. რა ვქნათ? ვისაც აქვს ამის შესაძლებლობა. ვისაც აქვს ამის საშუალება. ხო და ერთ-ერთი ესეთი, ნუ კრეატინინის კლირენსი ქვია მაგას. საკმაოდ ესეთი რთული ფორმულით ხდება მაგის. ხო და ნუ ახლა არც მაინც და მაინც არ მჭირდება საქმიანობაში და კი ვიცოდი ახლა ახალგაზრდობები მიმავიწყდა. ხო და რო დამჭირდა ჩემო მოწაფეებმა ისე ყოხთან და თან ორმა დამოუკიდებლად რა. ბოილ მარიოტის კანონებით რა. ერთდროულად გააკეთეს. ხო და ესე იგი იცით რამ ხელა სიამოვნება მივიღე? ორივე ჩემი მოწაფე იყვნენ ეს ახალგაზრდა ექიმები. სადაც ნუ ბევრი სისხლი ჩავაქციე რა. ბევრი ვეჭუბე. შორის არ უნდათ. აი სწავლა არ უნდათ? არა, იცით სწავლა როგორ არ უნდათ? ძალიან კარგი ბავშვები არიან ესე ნიჭიერი ექიმები. მე მჯერავს რომ დიდი ექიმები გადაადგებიან მაგარი ნამდვილად დიდი პროფესიონალები. მაგრამ საყველაში იცით გოგონები არიან. და აი ჩვენი მენტალობიდან, ტრადიციული მენტალობიდან გამომდინარე ეს იწვევდა რაღაც უხერხულობის მომენტს. კონტუსაც? არა. როგორც პაციენტის სექსოლოგია, ახლა მე რო დისერტაცია გავაკეთო სექსოლოგიაში, რა სიტყვის ახლა ჩემი საქმრო და ოი მენდა. რა, ნუ რა ვქნათ, ეს ჩემი რეალობა რა. და პროქტოლოგიაში რო გააკეთოს არაუშავს ხო? არაუშავს. პროქტოლოგს, გინეკოლოგს და უროლოგს არაუშავს. ორწილებში სპატიჟებენ. ჩემი ცოლის გინეკოლოგი რა, მისი ცოლის, ნუ ახლა რას უკეთებდა ცოლს ხო იცით რა. ჯავდა რა. არ სვენია მაგის. სექსოლოგი რომელიც ხელითაც კი არ გეხებათ. ხო ის არ არის კონსულტაცია დაპატიჟება. ახლა სექსოლოგს ბევრს ისეთ რაღაცას ეუბნება, რასაც გინეკოლოგს არ ეტყვის. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე შევახსენებ უბრალოდ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ შეგიძლიათ მთელი გადაცემის განმავლობაში გამოაგზავნოთ თქვენი შეკითხვები SMS ნომერზე 9177 9177 ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან და ბევრი არ ჩამოგეჭრებათ რაღაცა 6 თუ 7 თეთრის ფარგლებში. მოკლედ იხელთეთ დრო და ბატონ ზურაბ მარშანიას, ექიმ სექსოლოგს, პროფესორს დაუსვით შეკითხვები. თუმცა იხელთეთ დრო ისე არის ნათქვამი, არ გეგონოთ რომ ბატონი ზურაბი არის ამ გადაცემის სტუმარი, არამც და არამც ის არის ამ გადაცემის. ხო, მაინც სტუმარს გეძახიან და მე არ დავიღლები და სულ ამას ვიტყვი რომ თქვენ რომ არა ეს გადაცემა არ იარსებებდა ბატონ ზურაბ.
თქვენ რომ არა მეც ვერ ამერ დამიყოლებ და ამ გადაცემის თანდათანობას და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მადლიერი მსმენელი ყავს ზუსტად ვიცი რომ 4 წლის განმავლობაში ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ მოკლედ გამოაგზავნეთ SMS-ები ეს ხდება ყოველ სამშაბათს რადიო იმედის პირდაპირ ეთერში 10 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე შემოვდივართ ეთერში და გთავაზობთ გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი და როგორც უკვე ბატონმა ზურაბმა დაანონსა ნეტარების სამზარეულო და მისი საიდუმლოებანი ჩვენ დღეს ვიწყებთ ამ გადაცემათა ციკლს და მე მგონი ეს გაზაფხული და ზაფხული სწორედ ის დროა როდესაც კარგი მოსასმენი იქნება ეს ყველაფერი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენი მოგზაურობები საქართველოს ფარგლებს გარეთაც კი არ გამოიწვევს იმას რომ ჩააგდებთ გადაცემებს მით უფრო რომ 21 საუკუნეში ძალიან ადვილი არის გადაცემების მოძიება მათი ხელახლა მოსმენა ამისთვის დიდი მადლობა YouTube-ის შემქმნელებს და საერთოდ ძალიან კარგი რამ არის ეს ინტერნეტი ძალიან მე ვტკბები მაგალითად მე ძალიან მიხარია რომ არსებობს ინტერნეტი ეროვნად გამოყენების შემთხვევაში ეს არის ეროვნად გამოყენების შემთხვევაში უმრავლესი რესურსი რა გეთანხმებით უმრავლესი რესურსი და მე მინდა დაფნა რაღაცნაირად აი ხო პატარა რესურსებით გავაკეთოთ დავასრულო აი რა არის ჩვენი ძირითადი მიზანი აი ამ ციკლის ძირითადი მიზანი რეალურად ეს ჩვენი გადაცემის მიზანიც არის მაგრამ აი რისი იმედი გვაქვს რომ მივახცევთ ჩვენ აი ესე იგი ძალიან დიდი იმედი მაქვს პირადად მე რომ აი ჩვენი გადაცემის მოსმენის მერე და ჩვენი ასე ვთქვათ რეცეპტების გაცნობის მერე როგორც დიასახლისი გაეცნობა კულინარიის რეცეპტებს და გამოაცხობს კაი ტორტებს, კაი საჭმელებს გააკეთებს და ასე ამუნებს თავის თავსაც მისტუმრებს და მის ოჯახის წევრებს. აი ჩვენ რას გავაკეთებთ? აი მე იმედი მაქვს რომ მამაკაცები აღარ ეცდებიან როგორც ეს მოსულა განსაკუთრებით ჩვენთან, აი უხეშად იყვნენ ლიდერების სექსში. აი სექსში მამაკაცის უპირობო დომინანტობა არის ჩვენში და ეხლა შეიძლება ამაში ეხლა მაინცდამაინც დიდი ცუდი არაფერიც არ იყოს, მაგრამ როდესაც უხეში ფორმით ხდება, ამით ითრგუნება ქალის სექსუალობა, ხო მართალია რა? არა და მამაკაცი ზღიზიანდება ამის გამო, მამაკაცს უნდა ქალს მიანიჭოს სიამოვნება და სწორედ აი ესეთი სიტუაციის შექმნა, როდესაც კაცის ძირითადი ამოცანა იქნება არამხოლოდ ის, რომ მან მიიღოს სიამოვნება და ქალს მოექცეს უხეშად, არამედ პირველ რიგში ასიამოვნოს ქალს. ჩვენ თუ ამას მივახცევთ, ეს იქნება მშვენიერი რაღაცა და ქალებმაც ბევრი რაღაცა უნდა ისწავლონ, იცით? მან უნდა გააცნობიერონ, რომ მათ შეუძლიათ რეალურად სიტუაციის მართვა სექსის დროს. სექსის დროს ფათაშორის ქალს უფრო ადვილად შეუძლია სექსის მართვა ვიდრე მამაკაცს. რა საინტერესოა? ნამდვილად ესეა რა. და რატომ აქამდე არ გითქვამთ ეს ბატონო? არა, გითქვამთ ჩვენ სხვადასხვა კონტექსტებში გითქვამთ, მაგრამ ახლა შევეცდებით, ახლა უფრო სისტემურად გავაკეთოთ ყველაფერი ეს. და აი მაგალითად ძალიან ეფექტური მექანიზმი ქალის არის დათმობების მეთოდიკა. დათმობების. ესე იგი, მამაკაცის ინტერესებისა და გემოვნების მაქსიმალური გამოყენება აი ამ დათმობების გზით და არამხოლოდ არას ძახილით, ან თავი მტკივას ძახილით, ხო? აჰა. რა ძალიან პოპულარულია რა. და ისეთ რა, როცა აი ამ ზეამოცანას, მე ამას უწოდებდი ზეამოცანას, ეს ჩვენი მიზანია რა. აჰა. ზეამოცანა. როგორ მივახცევთ ამას? ვაჩვენებს დრო. და ქალებიც ცოტა გავააქტიუროთ, არა ბატონო? და ქალების ფანტაზიას მივცეთ გასაკანი. მოდით ახლა ვთქვათ რა, ესე იგი, ქალები ჩვენ ამ 3 წლის და მეტის განმავლობაში საკმაოდ კარგად გავააქტიურეთ. მე რომ მკითხო მაგალითად აი აქტივობის თვალსაზრისით, შეკითხების აქტივობის თვალსაზრისით, არა? სტატისტიკურად არ ჩამორჩება ქალი მამაკაცს ჩვენ. ჩამორჩება. ჩამორჩება. კი, მაინც. ეს მე მკითხეთ. მე სასურველს ესე იგი ალბათ ვაჩვენებ როგორც რეალობას, მაგრამ ნუ იმედია ეს სიტუაციაც გამოსწორდება და ესე იგი მთავარი რა არის, იცით? როდესაც ქალი და მამაკაცი ორივენი გააცნობიერებენ ყველაფერ ამას ასე და ჩვენ ვილაპარაკეთ, ხო? ისინი აი რეალურად გახდებიან ერთმანეთის აი მართლაც რომ საუკეთესო მეგობრები სექსში. საუკეთესო სექსუალური პარტნიორები. და რა მოხდება, იცით ამითი? ამითი
ზუსტად მოხერხდება სექსის ჰარმონიზაციის მიღწევა. და რა არის რეალურად იდეალური და ჰარმონიული სექსი? ეს არის ის, რომ სიცოცხლის ბოლომდე, აქ ლაპარაკი არ არის სექსიც, ის მარტო არ არის პენეტრაცია, ერეგირებული სასქესო ორგანოსი საშუალებით. სექსი ეს სულიერი ერთობა ხალისა და მამაკაცისა. როცა ღრმა მოხუცებულობამდე, სიცოცხლის ბოლომდე შეინარჩუნებენ ხალი და მამაკაცი ერთმანეთისადმი დაუოკებელ უწოლოს, სექსუალურ უწოლოს, სიყვარულს რა. რა არის ეს თუ არა სიყვარული? აი ეს არის სიყვარული. ეს არის რა თქმა უნდა ზეამოცანა და იმედია რომ ჩვენი ეს კულინარიული წიგნი გამოადგება რა და მართლა წიგნი აბა რა არის, უბრალოდ ეს არის ხმოვანი წიგნი, რომელიც ძალიან ეს არის ხოთ შორის აუდიო წიგნი. აუდიოც ძალიან პოპულარულია რა, რეალურად ეჯიბრება ბეჭდის წიგნსაც და ელექტრონულ წიგნსაც. სერიოზულად ეჯიბრება. და შესაბამისად ეხლა რა არის, ეხლა იგივე YouTube-ზე დადებული ჩვენი გადაცემები წიგნი არ არის? სახელმძღვანელო აუდიო წიგნი არ არის? აი დაიდება ესეც რა. და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ჩვენ მსმენელს ეს მოეწონება და გვექნება არა მარტო დავუშვათ საუბარი და ინტერაქტივი და კითხვებზე პასუხი, არამედ გვექნება რეალური შედეგი. დიდი იმედი აქვს მეც. ბატონო ზურაბ, ჩვენი გადაცემის პირველი ნახევრის დრო ამოიწურა, მანამ პირველი ნახევრის დრო ამოიწურა. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელებს, 9177788 არის SMS ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ გამოგზავნოთ თქვენი შეკითხვები ან კომენტარები. ბატონო ზურაბ, გადაცემის მეორე ნახევარში ყველას გიპასუხებთ. რაც შეეხება მეორე ნახევარს, როდის დაიწყება ის საინფორმაციო გამოშვების და ამინდის პროგნოზის დასრულების თანავე, არ გადართოთ, ჩვენ მალე დაგიბრუნდებით. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. შუდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. ახლა ტემპი უნდა ავკრიფოთ ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვა დღეს მოსული. უსმენთ გადაცემას აკრძალული ხილი, მე დაფნა გახლავარ და ბატონ ზურაბ მარშანია, ექიმი, პროფესორი, სექსოლოგი, პასუხობს თქვენ შეკითხვებს. თქვენ კიდევ შეგიძლიათ რომ აგზავნოთ ჩვენს გადაცემაში თქვენი SMS-ები და იმედია ყველას მოვასწრებთ დღეს. 9177788 გახლავთ SMS ნომერი. და როგორც თქვი, პირველი შეკითხვები, პირველი რამდენიმე შეკითხვა ჩვენი Facebook მეგობრებისგან. მოგესალმებით, ჩემს მეგობარ გოგონას აქვს კუნთების პროგრესული დისტროფია, 28 წლისაა. მეგობარ ბიჭთან ჰქონდა სექსის მცდელობა, მაგრამ ასო საშოში შეხწევა ვერაფრით მოხერხდა. ბიჭმა გოგოს დაავადებას დააბრალა და დაშორდნენ. მაინტერესებს, ეს არის მიზეზი? გოგო ძალიან განიცდის ამას, საშინლად დაკომპლექსდა. ცითრა ვაგინიზმს გავს არა ბატონო? უფრო ვაგინიზმს გავს, ვიდრე ყოველ შემთხვევაში ამ მიოპათიისთვის სულიადაც არ არის ეს დამახასიათებელი, ეს პროგრესული დისტროფია. მიოპათიის ნაირსახეობა ალბათ აღძნელად ახლა ვერ შევალმა თემაში ღრმად, მაგრამ ეს არ არის აბსოლუტურად რაღაც წინააღმდეგობა იმისათვის, რომ მოხდეს საშოში ასო შეყვანა. აქ სხვა რაღაცა უფრო ალბათ არის, სქესობრივი აქტის შიში და ვაგინიზმი რა, ანუ სპაზმი კუნთების. ეს იცის ჩვენმა რადიოსმენელმა კარგად. ბატონო ზურაბ, ერთი შეკითხვა არის ცოტა უცნაური, მაგრამ ნუ რახან Facebook მეგობრის გამოგზავნილია, აუცილებლად გავაჟღერებ. ალბათ ასეთი რამე არისო ბუნებაშიო? ქალი გათხოვილია, ამბობს რომ მისთვის მიუღებელია სიყვარულის გარეშე სექსი, მაგრამ თავისი გამომწვევი ჩაცმულობით სიამოვნებს სხვა კაცის ყურადღება და კომპლიმენტი. ამის პარალელურად არ არის მომენტი, რომ მე სხვა კაცს ძვირადაც რომ არსებობს მომენტი, რომ მე სხვა კაცს ძვირად დაუჭდეს. არა და სოციალურ ქსელში ისეთ ფოტოებს დებს ბევრს აღიზიანებს და ეს სისტემატურად ხდებაო. ეს და ხოთიშურს ხო რას ამატებს, იცით? მიამიტურად ნამდვილად არაკეთებს ამას, რაღაც განზრახვით აკეთებს. არაფერ განზრახვით არაკეთებს, ღებულობს ამეთი სიამონებას. ეს ნუ რაღა ესეთი ძალიან მსუბუქი, მაგრამ პარაფილიის ნაირსახეობა რა, საკმაოდ ისეთი
რო გითხრა ძალიან ხშირი არ არის, ტიპიური არ არის, რაღაცნაირად ეს სტანდარტიზებული არ არის, მაგრამ ნუ დამახასიათებელია ეს ქალებისათვის რა. ტრანსვესტიზმს წააგავს გარკვეულ წილად რა. ოღონდ ეს ქალური ტრანსვესტიზმი უფრო ცოტა სხვანაირია რა. ის უბრალოდ ესე იგი რაღაცნაირად აი სექსუალურ კმაყოფილებას ღებულობს ამეთი ნამდვილად. კიდევ ერთი Facebook შეკითხვა, გამარჯობა, მე ვარ გიორგი, 28 წლის, მაქვს მოსაზრება, რომ ისევე როგორც ჭამა უნდა ყოლას, ასევე სექსი უნდა ყოლას და იმისთვის, რომ ეს სურვილი იყოს სასურველი და სასიამოვნო, ორივე სქესისთვის ფიქრობ, არ უნდა იყოს ხანმოკლე. როდესაც მაქვს სექსი ჩემს პარტნიორთან, ხშირად ყოველ დღე ორგაზმის მალე მოსვლა, არ მოსვლას ხშირ შემთხვევაში ვერ ვაკონტროლებ. და მოდის მალე 5-7 წუთში, თუ მაგალითად კვირა და მეთხანს არანაირი ორგაზმი არ მქონია, ამის მეფერე უფრო დიდხანს ვაგრძელებ ამ პროცესს, თუნდაც პირველივე ორგაზმამდე 20-30 წუთი შემიძლია. თუმცა ამ შემთხვევაში ვცდილობ თავი შევიკავოთ, რომ ესეც მალე მოვა. ადრე პირიქით იყო. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? საჭიროებს ჩემი ეს მდგომარეობა რაიმე გამოკვლევას თუ არა? იცით რა, ნუ გამოკვლევაზე ნაადრევია ჯერ ლაპარაკი, მაგრამ ხა ფაქტი ის არის, რომ ვეღარ აკონტროლებს ეაკულაციის დადგომის დროს. და ეაკულაციაზე კონტროლის დაკარგვა, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, მარკერი, ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომლის დროსაც უკვე საჭირო არის ექიმთან მიმართვა, ექიმ სექსოლოგთან მისვლა. ნუ მედიკამენტოზური და სხვა საშუალებებით მოხერხდეს ეაკულაციის გახანძლივება და ეაკულაციაზე კონტროლის აღდგენა რა. ასე ახლა არაფერი რთული მაგაში არ არის რაღაც პროცესს. გადავიდეთ ახლა ჩვენ. ვერსი არ არის დარღვეული. SMS-ებზე. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. აი, ნამდვილად არ მესმის SMS-ებს რუსული შრიფტით ქართულ ტექსტს რომ იგზავნიან, აი, ვერაფრით ვერ დავადგინე, ეს რა ფენომენია. ბატონო ზურაბ, ხოთ გულწრფელად მიპასუხოთ. პოტენციის მკურნალი კრემი, რომლის სახელწოდებასაც ვერ დავასახელებ, მაგრამ გავაჟღერეთ თქვენთვის ეთერს მიღმა, სოციალურ ქსელებში აფეთქავს, სიმართლეა თუ არა, წერენ სრულ გარკურნებაზე და 3 საათიან სექსზე. განა ეს შესაძლებელია? 3 საათი ერექციას ხომ არარეალურია? თან მკურნალ ეს კურს 8 კოლოფი კრემი შეირდება, რომელიც 400 ლარზე მეტი ჯდება. გთხოვთ, მომცეთ რჩევა, რომ არ დავზარალდე და წყალში არ გადავაგდო ამდენი ფული. Ну, ახლა თვითონ ეს კომენტარი, თვითონ ეს თანხებთან დაკავშირებით, იმ რაოდენობასთან დაკავშირებით, აი ამ რეკლამასთან, არაკეთილ სინდისია რეკლამასთან დაკავშირებით. ეს ხო რაღაცნაირი პირდაპირ მინიშნება კი არ არის, ეს უბრალოდ ესე იგი თვითონ რადიომსმენელის მიერ არის მშვენივრად გადმოცემული როგორც ნამდვილი თაღლითობა რა. ნამდვილი თაღლითობა. ეხლა ამაზე მე ვარ ვილაპარაკე, ბევრჯერ მითქვია ამ კრემებზე მე ჩემი საკუთარი მოსაზრება, მაგრამ მე ამჯერად გავამყარებ ამას ოფიციალური მონაცემებით. Artsert guideline-ში. Artsert ოფიციალურ guideline-ში, ავტორიტეტულ guideline-ში. ეს კრემები როგორც სამკურნალო საშუალება ერექციული დისფუნქციისა არ ფიგურირებს. გაიდლაინიც უთხარით რა არის? გაიდლაინი არის სახელმძღვანელო. სახელმძღვანელო ექიმებისათვის, სახელმძღვანელო კი არა. სარეკომენდაციო მითითებები, რომელსაც სხვათაშორის იყენებენ, გაიდლაინს იყენებენ მაგალითად სადაზღვეო კომპანიები, როდესაც რაღაცა დაავაგდ კლინიკებთან, ხო? სასამართლოები და ასე შემდეგ. ეს ოფიციალური დოკუმენტია, რაც მოგესალმებით დიდი სიყვარულით. მართალია თუ არა, რომ 40 გადაცილებულ ასაკში გაჩენილ ბავშვს დიდი ალბათობით შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა დეფექტი, მაგალითად დაუნის სინდრომი ან სხვა რამ. თუ კი ამ დროს დედის ასაკოვნება უფრო საზიანოა, თუ კი ხო, აი ამ დროს დედის ასაკოვნება უფრო საზიანოა, თუ მამის, თუ ორივესე თანაბრათო? ხო, ეკითხები. აბსურდია ეს არა. ეს არის აბსურდი. არანაირი კორელაცია დაუშვათ იგივე დაუნის დაავადებას და ასაკს შორის არ არის. დაუნის დაავადება ეს არის ტრისომია, რომელიც ინდივიდუალურად, ესე იგი, რაღაც ეს გენეტიკური დეფექტია, ხო? და გენეტიკური დეფექტი როდის ვლინდება? აი თუნდაც მაგალითად აი სამეფო გვარებს რო ქონდათ რა, ჰემოფილია. ესეც გენეტიკური დეფექტია, როდის ვლინდება რა? როცა ასაკი აქვს დიდი? ეს
სასულელია ეს ყველაფერი რა. ხო, თუმცა მეც სხვა ფაქტორებით არის ეს გამოყენებული. მეც წამიკითხავს ბატონოზურაფ რაღა დაგიმალოთ, ვრცელდება ეს ინფორმაცია. არა სერიოზულია ეს. გიჟივით გავრბოდი, ფეხბურთს რო ვიყავი, რომ ენახა ეს კისრის ნაოჭი, დაუნეხო არ მყავს ვაფშე. კარგით რა, რა დაუნერის და მოგესალმებით დაფნა, მოგესალმებით მეც. დიდი ხანი არ გვისაუბრია კი ბატონო, ამიტომ ორი კითხვა მექნება თქვენთან და ბატონ ზურაფთან. პირველი, რა ეწოდება მხოლოდ ეროგენული ზონების სტიმულირებით განცდილ ორგაზმს? და მეორე, საქართველოს ქალებში რომელი ორგაზმი დომინირებს, კლიტორული, ვაგინალური თუ ანალური? ეხლა საქმე რაშია, იცით? ესე იგი ექსტრაკოიტალური ორგაზმი ქვია რა, როდესაც ქალი აღწევს ორგაზმს არა მამაკაცის ასოს საშოში შეყვანის შემდეგ მოძრაობების შედეგად, არამედ ისე მოფერების შედეგად, მაგალითად ხელით, ხახუნით და ასე შემდეგ, ხო? ექსტრაკოიტალური ორგაზმი ესე ქვია. რაც შეეხება სტატისტიკურად, სტატისტიკურად ესე იგი ქართველი ქალები არაფრით არ განსხვავდებიან მსოფლიო ქალებს სხვა ქალებისაგან. ადამიანები ვართ ყველა ჰომო საპიენსი და შესაბამისად აქ სტანდარტულია ეს განაწილება რა. გაკეთებულია ძალიან დიდი ეპიდემიოლოგიური კვლევები, რომელიც ათეულათასობით პაციენტს მოიცავს. და რომელი ჯარბობს? ესე იგი უფრო მეტია კლიტორული ორგაზმი. მსოფლიოში ზოგადად. ნუ მეტია დაახლოებით სადღაც აი მე-13-ზე მეტი. აჰა. შემდეგ მოდის ვაგინალური და ბოლოს არის ანალური? არა, იცით ეს ანალური ორგაზმი ეგეთი რაღაც არ არსებობს. არსებობს ესე იგი ატიპიური ფორმები რა ორგაზმის მიღწევის, ხო? მაგალითად ზოგიერთი ქალი შეიძლება ორგაზმს აღწევდეს საძევე ჯირკვლების სტიმულაციით. ეს ინდივიდუალურია ყველაფერი, მაგრამ ეს ორი დიდი ჯგუფი, ხო? აჰა. Ну, თანაბრად ვერ ვიტყვი, კლიტორალური მეტია. კლიტორული ორგაზმი მეტია ვიდრე ვაგინალური. აჰა. არის როცა ორივე არის და ცოტა ძნელია მაგის გამოყოფა რა. აჰა. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის რა, იცით, ახლა ჩვენ შევეცდები ჩვენ შემდგომ გადაცემებში დავაკეთოთ მაღაზია აქცენტირება. აქ მნიშვნელოვანია პარტნიორების მიერ ერთმანეთის შესწავლა. ერთმანეთის სხეულის კარგი ცოდნა. აჰა. როდესაც ესე იგი ქალი და მამაკაცი ერთმანეთის სხეულს გაურბიან, მიაჩნიათ რომ ნუ ეს რაღაცნაირი არის უხამსობა, რომ რაღაცნაირი სიბინძურე და ასე შემდეგ, ნუ ასეთ პირობებში ორგაზმისათვის ბრძოლა სიზიფეს შრომას უფრო წააგავს რა. აბსოლუტურად პროდუქტიულია. და მე ეს გარკვეულად როცა ჩვენ ლაპარაკობთ სექსის ხელოვნებაზე, რა არის სექსის ხელოვნება? ნიშნულოვანი ნაწილად, რა თქმა უნდა, 100% არა. თუ არა მაგალითად ერთმანეთის ეროგენული ზონების კარგი ცოდნა. არ უნდა იყოს ეგა? ზუსტად ასეს ლაპარაკობს ეს რადიომსმენელი. შეიძლება ხოლმე მივიდეს ამოთ მაგას. შემდეგი შეკითხვა, გამარჯობათ, ვარ 25 წლის ქალთან რომ ვარ უცებ ვამთავრებ, ქალიც უკმაყოფილო რჩება და მეცო, რატო ასე და როგორ გამოვასწოროთ? Ну, სამწუხაროდ ეს არის ნაადრევი აკულაცია. ნაადრევი აკულაცია არის ძალიან ხშირი. მამაკაცების კარგად დიდ ნაწილს აქვს ეს პრობლემა. პრობლემა საერთოდ ვიძახი, რომ აი თვითონ დაავადების, ასე ვთქვა, დაავადებათ მაგისი გამოცხადებაც სწორი არ არის. ეს არის გარკვეულწილად კონსტიტუციონალური თავისებურება მამაკაცისა. შეიძლება დეფექტი სეროტონერგული სისტემისა, ესე იგი სეროტონერგული წონასწორობა აქვს მოხდარღვეული, სეროტონინის სეკრეცია, სეროტონინის გამოყოფის პროცესია. სეროტონინი არის ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერება, რომელიც გამოიყოფა თავის ტვინში, ჰიპოფიზში, რომელსაც აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა აი ზუსტად ორგაზმისათვის, უფრო მაგათია ეიაკულაციისათვის მამაკაცში. ეს არ დარღვეული და საჭირო ამის დაბალანსება რა. ბატონო ზურაბ, სხვა საქმეა რომ ბოდიშს ვიხდი დავასრულებ რა. ესე იგი არ არის სწორი პაციენტის მხრიდან რომ აი მომირჩინე ნაადრევი ეიაკულაცია, ვერ მოარჩენს ექიმინა. ერექციულ დისფუნქციას მოურჩენს ექიმი. აჰა. ნაადრევი ეიაკულაციას ვერა. სანამ წამალს სვავს, კი ბატონო, დაანება. შემდეგი შეკითხვა, ბატონო ზურაბ, საინტერესო ნიშა დაგიჭერიათ სამზარეულო და ინტიმური თემების ინტერაქციასა, სწორად რომ დროულად გვაქვს შესაძლებლობა მივიღოთ სიღრმისეული განათლება სექსი როგორც ხელოვნება და ესთეტიკა.
უგრძნია ადამიანს რა გინდათ? ნამდვილად მივესალმები და რამ განაპირობა კამასუტრის შექმნა, რა მიზნით დაიწერა ბატონო ზურაბ? აი მიზნით დაიწერა კამასუტრა, რა მიზნითაც ჩვენ ჩვენი გადაცემა დავაარსეთ. კამასუტრა ეს არის უძველესი დროიდან ინდოელი ხალხის მიერ შემუშავებული სქესობრივი განათლების მწყობრი სისტემა. მწყობრი სისტემა. რომელიც ეფექტურად მუშაობს რა. ეფექტურად მუშაობს. მე მაგ შეხება მართალია ჯერ ნაკლებად მე უფრო მეტად მექნება. მაგრამ ხომია ადრე შეხება მაგალითად კოლეგებთან ინდოეთიდან კამასუტრის სამშობლოდან. და რაო, რატო შეიქმნა ორი? ნამდვილად ნაკლებია იქა, ბევრი სექსუალური დისფუნქციები რაც ჩვენთან ძალიან ბევრია. ბევრად ნაკლებია. მაგალითად ანორგაზმია. იმიტომ რომ იქ, რასაც ჩვენ მივისწრაფით, არა რომ მამაკაცმა უარი თქვა დომინაციაზე და გააკეთოს აქცენტი ქალის დაკმაყოფილებაზე. არც ერთ ინდოელს აზრათაც არ მოუვა მოიქცეს სხვანაირად. არც ერთს. გამარჯობა და ბატონო ზურაბ, ჩემი შვილი აბიტურიენტია, სამედიცინოზე აბარებს და ძალიან ვნერვიულობ, თუმცა ძალიან მონდომებულია. ათენებს საგნებთან. რას გვირჩევდით? რთული ალბათ, გმადლობთ ბიჭია შვილი, სხვა არაფრის გაგონება არ უნდოდაო. Ну ძალიან კარგია, განსაკუთრებით ბიჭი, იმიტომ რომ განსაკუთრებით თუ ათენებს საგნებთან. ო, კარგია. ასეთი მონდომებული თუ არის? მონდომებულია, მოტივირებულია და ნამდვილად გამოვა კარგი ექიმი. იმედია რომ მონდომებულობასთან და მოტივირებულობასთან ერთად, ესე იგი კარგი ექიმები გამოდიან ბატონო ზურაბ ესეთები, თორე მამიკომ რომ მოაწყო 90-იანებში ინტელექტუალურადაც ეყობა ძლიერია ეს ბიჭი, რა ხარ ექიმ მონდომა? ესეც მე მაგალითად ვულოცავ ამ ქალბატონს, რომ ასეთი ბიჭი გაზარდა. ნამდვილად კარგია, ნამდვილად კარგია და ნუ შეშფოთდება იმის გამო, რომ უხდება ბევრი მუშაობა. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს ექიმობა ესეთი დარგია, სადაც ბევრი მუშაობა ეს არის. მოგესალმებით, ვარ 69 წლის მამაკაცი, მკურნალობ პროსტატიტზე. თუ შეიძლება მასტურბაციის გაკეთება, პრობლემას ხომ არ შემიქმნის? ბეტრის ვარო. 69 წლის. Ну, ицит ра, модит эс проблема. Ай вистанас мкуралос, простатиц имастан гаарквиос ра. Ай мивидет да утхрас, хо, ро эсо минда давамбрелис простатити ехла, ну, адамянис ехла цота ра, вици. Ман цота сва рагаца уна эдзебос екима, простатити ки ара. ბატონო, пак ერთი ჩვენი მსმენელი მე მთავაზობს თავის ინტიმურ მომსახურებას და ამას რა ქვია? ტელეფონით რო ეგზნება ხმას. ხმასი ტელეფონს სატელეფონო საუბრები, ესე ქვია, პარაფილია ეს. ის სიამონებას ღებულობს უხამსობის ლაპარაკით ტელეფონზე. მესიჯებითაც ყოფილა თორმე. ი, როგორ იგივია. აი გამომიგზავნა და ეხა ტკბება, ხო? აპკი. ნამდვილად პარაფილია, მკურნალობა ჭირდება რა და ხო, ისე რომ იცოდეთ პარაფილიას ადრე გადახრა ეწოდებოდა, გაითვალისწინეთ ეგ. ცევითი გადახრა რა, სექსუალური ცევის გადახრა და აი მაგის სპეციალისტი არის ჩემი მეგობარი, ერთი ჩეხი პროფესორი არის, პეტრ ვაისი და იმენდია ჩამოიყვან საქართველოში და იმის ლექციას ყველა უშველის, ხო? იმის ლექციას დაესწრო რა. არა, უშველის, არ უშველის, ახლა მე მაგას გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. იქნებ მითხრათ, ტელეფონით ფსიქოლოგიური საუბრებით ინტიმზე თუ ხდება მოზარდების ცნობიერების დეგრადირება? როგორც ვიცი, დღეს მოზარდი თაობა ამ სტრატეგიას იყენებს. დაიკმაყოფილო იმისთვის, რომ დაიკმაყოფილოს რაღაც ინტერესები და სურვილები. ეს სამწუხაროა თუ მისასალმებელი უფრო იხვეწება მათი ცნობიერება? Ну, რას გულისხმობს ახლა, რომ ინტერნეტით და ტელეფონით მიდის მასტურბირება? ამით როგორ შეიძლება დაიხვეწოს ცნობიერება? მე არ გასწორებს. ცოტა გაუგებარი ახლა, თუ ლაპარაკია სქესობრივი განათლების ამაღლებაზე და ასე ვთქვათ, სერიოზული ინფორმაციის მიღებაზე მისასალმებელია და ხო, რაღაცა ინტიმ ტელეფონი ახსენა და რაღაცა, ხო? რაღაცა ესე. არა, ინტიმური საუბრები ტელეფონზე, ინტიმ ტელეფონი არ ახსენებ. მე მგონი აღარც არის. აი, მომეჩვენა, არ ვიცი. ახლა მაღაზია რა გითხრათ და ახლა პორნოგრაფიის ნახვაზე და იმაზე, მაგრამ ახლა ახალგაზრდა კაც განსაკუთრებით მოზარდობის ჰიპერსექსუალობის პერიოდში ახლა მაღაზ დაუშლი.
შემდეგი შეკითხვა შეიძლება თუ არა ტესტოსტერონის დონე დაბალი იყოს, მაგრამ ჰიპოგონადიზმი არ იყოს საერთოდ. და ჰიპოგონადიზმი იკურნება თუ არა, ვაინტერესებს. ჰიპოგონადიზმის ბევრი ნაირსახეობა არსებობს საერთოდ, აი დასავლური სტანდარტების მიხედვით, როცა არის ტესტოსტერონის დეფიციტი. ეს მდგომარეობა ფასდება როგორც ჰიპოგონადიზმი. ადრე მაგალითად ჩვენ ტესტოსტერონის დეფიციტს მიჯნავდით ხოლმე ჰიპოგონადიზმის დიაგნოზით. და იმიტომ რომ უნდა დაგვეზუსტებინან როგორი იყო ჰიპოგონადიზმი პირველადი, მეორადი და ასე შემდეგ. თანდაყოლილი, შეძენილი. ახლა უკვე ესე აღარ არის. მაინც ითვლება როგორც ჰიპოგონადიზმი, როგორ არის იკურნება, იკურნება და ნუ ბატონზურა ფუკმაყოფილო დაგვჭა 25 წლის ბიჭი, რომელმაც მოგწერა ქალთანდროვარ უცებ ვამთავრებო. და გწერს მაპატიოთო, მაგრამ პასუხი სრულე არ იყო, მე მგონია და ოპერაცია. არა, ოპერაცია ამას გონია, რომ ოპერაცია სჭირდება და ოპერაცია სჭირდება თუ მკურნალობა, თუ მკურნალობას არ ექვემდებარება. ოპერაცია არა ეს. მკურნალობა უნდა, ეს არის ნაადრევი აკულაცია. საჭიროა დარეგულირება მაგისი. ეხლა მე მგონი გასაგებია უკვე. ვიდეს ექიმთან ოპერაცია. საჭიროა ბატონ ზურაბთან მოხვედრა. ამას მე მოგწერთ ტელეფონის ნომერს ეთერს მიიღმა. საღამო მშვიდობის. ვარ 40 წლის მამაკაცი, ძალიან მალე განვიცდი ორგაზმს. არ მინდა რომ ეს ასე იყოს, არის რამე ესეც საშუალება რომ გაახანგრძლივოს ორგაზმი. არის. ბევრი რამე არის. შეიძლება გაახანგრძლივება. ხო, რაღაცა SMS-ი არის იაპონური იეროგლიფებით თუ ჩინურით დაწერილი, არ ვიცი რა გითხრათ. ხო, ჩინურიც უნდა ვისწავლოთ. ხო, მაგრამ ორ ნაწილად არის მოსული, პირველ ნაწილში ჩინურით. ჩემი ჩინელი მეგობრები მყავდა, მე როცა მუშაობდი ბალტიის ქვეყნებში და თოლკმარი იყვნენ დიპლომატები. ხო, და ქალი იყო პროფესორი უნივერსიტეტის, პეკინის უნივერსიტეტის პროფესორი იყო, ჩინური ენის სპეციალისტი და არალი რთულიო ჩინური ენის ალო. დამახსოვრება უნდა მხოლოდ 5000 იეროგლიფი უნდა დაიმახსოვრო. ხო, დაიმახსოვრება თუ კი არაფერი. რამდენი წელი უნდა? ნუ 5 მაქსიმუმ 7 წელიო რა. ბატონო ზურაბ, ბოლო შეკითხვა მანიშნებენ რომ დრო აღმოგვეწურა. საღამო მშვიდობის ბატონო ზურაბ, სექსოლოგიას არ ეხება, მაგრამ მინდაო კითხოთო. როგორც მოქალაქეს და მედიცინის მუშაკს, თუ ყოველივე ის, რაც ერთ-ერთი გაზეთის აპრილის რამდენიმე ნომერში ჯანდაცვის სამინისტროს რიგით რიგ ჩინოსნების შესახებ დაიწერა, ერთ-ერთი მათგანი უკვე გადადგაო, ოდნავ მაინც შეესაბამება სინამდვილეს, მისი უზარმატებულესობა ყველაზე სანდო მინისტრი მაინც მამა აბრამის ბატგანი გამოდისო? ვინდა რას გაბედავდა მისი დავალების ან თანხმობის გარეშე? ალბათ სათანადო ორგანოები გაერკვევიან, რა მნიშვნელობა აქვს, ვინ ვისი პირადი მეგობარია. იცით რაზეა საუბარი? აბსოლუტურად არ ვიცი. სადღაც რაღაც დაიბეჭდა ვიღაცაზე. ხო, რა არის იცით? წარმატებულს რას ეხება, წარმატებულობას და რაღაცას, იცი? ესე იგი რასთან შედარებით წარმატებული? რაც იყო სააკაშვილის დროს, საერთოდ არაფერი არ ფინანსდებოდა, საყოველთაო დაზღვევა რო არისო და ჯანდაცვა, იმასთან შედარებით წარმატებულია რა. მოდი სხვა რამესაც, სხვა ქვეყნებსაც შევადაროთ რა, პოსტსაბჭო ქვეყნებს რა. მაგრამ ვეღარაფერს ვეღარ შევადარებს, იმიტომ რომ ჩვენი დრო ამოიწურა. HIV მეპარება, რო წარმატებული იყოს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა. HIV მეპარება, ბილად რო ვთქვა რა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მგელოდებით რადიო მიმღებებთან მომავალ სამშაბათს 10:00-დან საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კარგად ბრძანდებოდეთ, სასიამოვნო ღამის გატარებას გისურვებთ. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმღებებს. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად.